ყველა ვეტერანს ვილოცავ 17 ოქტომბერს და წარმატებული სამსახური გქონდეთ. სამი ძმა ჩემი, სამი ვეტერანი ძმები მყავს, იბრძოდნენ ცხინვალის ომში 2008 წელს და ძალიან მძიმედ მახსენდება ის დღეები დღემდე და ზუსტად ვიცი, რას განიცდიან თითოეული ვეტერანი 17 ოქტომბერს კი არა, ყოველ დღე, ვისაც სამშობლო უყვარს და ვის ნამდვილი პატრიოტია და სულით და გულით მთლიანად საქართველოს ვეტერანებს მივლოცავ 17 ოქტომბერს. ვეტერანებო, გილოცავთ ამ დღეს და გისურვებთ მშვიდობას და ბედნიერებას. ძვირფასო ვეტერანებო, გილოცავთ თქვენს დღეს, გისურვებთ მშვიდობიან საქართველოში ცხოვრებას. მინდა რომ მადლობა მოვუხადო ყველა ვეტერანს თავის გაწეული სამსახურისთვის და ულოცავ მათ თავიანთ დღეს. ულოცავ ვეტერანთა დღეს სრულიად საქართველოს და უსურვებ ერთიან მთლიან საქართველოში ცხოვრებას. ულოცავ 17 ოქტომბერს ვეტერანების დღეს ჩვენს ვეტერანებს. განუზომელია მათი ღვაწლი საქართველოს მთლიანობისთვის და დარწმუნებული ვარ, როცა არ უნდა დაჭირდეს ჩვენს ქვეყანას, ისევ დაუდგებიან გვერდით. დიდი სიამოვნებით მივულოცავ ყველა ვეტერანს ამ დღეს. ღმერთმა ყველა ჯანმრთელად და კარგად დაუყოფოს. სულით და გულით ულოცავ ჩვენს ვეტერანებს ამ დღეს და ყველაფერ კარგს უსურვებთ ნამდვილად და ჩვენი სიამაყენი არიან ისე. ულოცავ დღევანდელ დღეს ყველა ვეტერანს, ყველა დედას, ვისაც დაუბრუნდა შვილი და ვინც ვერ დაბრუნდა და ამ დღეს ვერ მოესწრო მარადიული ხსოვნა ყოფილიყოს მათი. ძვირფასო ვეტერანებო, გილოცავთ 17 ოქტომბერს თქვენს დღეს და მადლობას გიხდით თქვენი გაწეული სამსახურისთვის. ძვირფასო ვეტერანებო, გილოცავთ 17 ოქტომბერს.